წუხების ბიჭი დაბადებულა გადაჭარბებად თუ არ ჩამithვლით, ისეთი ბიჭი დაბადებულა დაურქმევიათ თურმე დავითი. წუხელის ბიჭი დაბადებდა. დაურქმევიათ იმისთვის ცოტა. შენ ორგულობა, აბა გაბრდო და გული ჩვენი ისევ. წუხელის შოთაც დაბადებულა. დაბადებულა თურმე დემეტრე. განგე ჩვენი საქართველოსთვის რა სიხარული გამოიმეტე. წუხელს ისკარი ცხრავე გააღო ყველა გმირმა და თავდადებულმა. დაბადებულა თურმე ვახტანგი წუხელ დემეტრე დაბადებულა. საქართველოს ცა ისევ მაღალი, უფრო მეტად ამაღლებულა. დაბადებულა მთვარე გიორგი, თურმე ილია დაბადებულა. წუხელის მტერი ერთპირად ჩვენი მოსკოვის მდომე დადარდებულა. დაბადებულა თურმე სულხანი გრიგოლ ხანძელი დაბადებულა. დაბადებულა ბიჭი ბაატა, გათინებულა წუხელის თეთრა. დაბადებულა 300 გმირი, ვით დაიხოცნენ ისევე ერთად. წუხელის გოგოც დაბადებულა, სისნამი სისფრად ნაკამკამარი. ისეთი გოგო დაბადებულა, დაურქმევიათ თურმე თამარი. დაბადებულა წუხელის ნინო და ქეთევანი დაბადებულა, ის მნელი ღამე თურმე უეცრად ღვთიეულის ნათლი განათებულა. ყველას ღაბარი, ნაოცნებარი, ახდენილა და გამართლებულა. დაბადებულა თურმე ნესტანი, დათინათინიც დაბადებულა. და გიხაროდენ ქართველთა შორის გვიძლს მათა ხიდი ლავგადებულა და ერთიანი ნანატრი დროის ქართლი ხელახლა დაბადებულა.